პირველი ვიტყვი იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო როგორი იქნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მთლიანად ჩვენი საზოგადოებისათვის. ვინაიდან მან უნდა განსაზღვროს საზოგადოებრივი მაუწყებლის პოლიტიკა. და ეს პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი, რომ ის შეესაბამებოდეს საზოგადოების ინტერესებს. ახლა ვინ არიან წარდგენილები? მოგეხსენებათ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრები შეიძლება წარადგინონ, ასე ვთქვათ, სხვებმა, რაღაც ორგანიზაციებმა და შეიძლება ადამიანმა წარადგინოს თავისი თავი. ვირად. ასე რომ აქ არის სრული თავისუფლება კანდიდატურების წარდგენისა. ეს პირები უნდა აკმაყოფილებდნენ კანონით დადგენილ პირობებს, ეს არის მოთხოვნა და ვისი კანდიდატურებია წარდგენილი, მე ნამდვილად არ ვიცი. და არც დავინტერესებული ვარ ამ ეტაპზე ამითი, ვინაიდან ამ კანდიდატურებიდან უკვე იმ კომისიამ, რომელიც პარლამენტმა დაამტკიცა, ამ კომისიამ უნდა შეარჩიოს პარლამენტისთვის წარსადგენი კანდიდატურები. აი, როდესაც კომისია წარმოგვიდგენს კანდიდატურებს, ამ კანდიდატურებს უკვე ძალიან ყურადღებით შევისწავლეთ ყოველ შემთხვევაში, მე ნამდვილად ვნახავ, ვინ არიან ესენი. მე ვფიქრობ, რომ ამ კანდიდატურებს შორის არც ჩემთვის, არც საზოგადოებისთვის უცნობი ადამიანები არ იქნებიან, ვინაიდან ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს კანდიდატი, არის ის, რომ ის იყოს საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება. ანუ საზოგადოება მას უნდა იცნობდეს და უნდა იცნობდეს ამ კანდიდატს კარგი მხრიდან. ეს არის აუცილებელი. თვითონ კომისიის შემადგენლობიდან გამომდინარე, იმედი მაქვს, რომ სწორად შეარჩევს ეს კომისია კანდიდატურებს და ისეთ კანდიდატურებს წარმოგვიდგენს, რომ საზოგადოება დარჩეს კმაყოფილი. ცხადია, ყველა ერთნაირად კმაყოფილი ვერ იქნება. ასეთი რამე არც არასოდეს მომხდარა და ალბათ არც არასოდეს მოხდება. მაგრამ როცა ვამბობთ საზოგადოება უნდა იყოს კმაყოფილი და მან უნდა მოიწონოს ეს კანდიდატურები, აქ იგულისხმება საზოგადოების უფრო დიდი ნაწილი, ვიდრე მცირე ნაწილი. მე ვფიქრობ, სავსებით საკმარისია. ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ამ სიიდან პარლამენტს უნდა წარედგინოს ის პიროვნებები, ვინც სარგებლობს საზოგადოების პატივისცემით, საზოგადოებრივი აღიარებით. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ აქ იქნება სრულიად უცნობი პიროვნება, საზოგადოებისთვის სრულიად უცნობი პიროვნება, ალბათ მას ნაკლები შანსი ექნება იქნეს წარდგენილი პარლამენტისთვის. და საზოგადოებისთვის ცნობილ პიროვნებათაგან შერჩევა ჩემი აზრით არ არის რთული, რადგან საზოგადოებისთვის ცნობილი ხალხი, როგორც თქვენ გიყვართ ხოლმე თქვა, სახეები, თაობაზე, საზოგადოებამ კარგი ციცის, ცუდი ციცის, კულუარული ინფორმაციაც აქვს, ამიტომ იქ შერჩევა რთული არ ამგონია რომ იყოს. ისე რომ 10 დღეს სავსებით საკმარისი იქნება ამისათვის. გადასვლის თემა კვლავ ალმოხმართ წესებიდან როგორ არის ამ კანონების საკითხი და უნდა ბოლოდეთ თუ არა რომ მოახერხოს სესიაზე გავა საკონფლიქტო ცვლილებები. ის თანხა, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რაც თქვათ იხარჯება, ეს არის აბსოლუტურად გამჭვირვალე და თითეული თეთრი შეგიძლიათ ნახოთ როგორ დაიხარჯა. ეს არის რა კანონით განსაზღვრული ვალდებულება პარლამენტისა, რომ პარლამენტის იმ წევრებს, ვისაც არ აქვს საცხოვრებელი პარლამენტ, სადაც პარლამენტია, იქ მათ უნდა გადაუხადოს ბინის დაქირავების საფასური. თან განსაზღვრული არის საფასურის ზედაზღვარი. ანუ აპარტამენტების დაქირავება თუ ვინმე მოინდომა, მას ამას არავინ აუნაზღაურებს. ეს არის საფასური, რომელთაც ქუთაისში შესაძლებელი ხდება, არის ერთ ან ორ ოთახიანი ბინის დაქირავება, გააჩნია რა ადგილას არის ქალაქში. ერთი არის ეს, მეორე არის საწვავის ხარჯი, რომელიც
ეძლევათ პარლამენტის იმ წევრებსაც, იმ თანამდებობის პირებს, ვისაც ემსახურება სამსახურებრივი მანქანა, ეს არის ლიმიტი, ეს არის შემოსაზღვრული ოდენობა საწვავისა, თუ იმაზე მეტს დახარჯავს ეს თანამდებობის პირი, მას უკვე საკუთარი ჯიბიდან მოუწევს ამის გადახდა და ასეც ხდება ხოლმე და აგრეთვე ნაკლები თანხა გამოყოფილი პარლამენტის იმ წევრებისთვის, რომლებსაც არ ემსახურება სამსახურებრივი მანქანა. აი ეს არის პარლამენტის წევრების ქუთაისში ყოფნისთვის დამატებითი ხარჯი. ამ შემთხვევაში ჩვენ რამდენად ღირს ამას ნამდვილად ვერ შევაფასებთ, იმიტომ რომ უბრალოდ ეს არის ის აუცილებლობა, რაც გამოიწვეულია პარლამენტის ქუთაისში ყოფნით. რამდენად ღირს მე ბევრჯერ მithქვამს ეს, რომ ეს არ იყოს სწორი გადაწყვეტილება და მთავარი მიზეზი აქ ის კი არ არის, რომ რა უჯდება სახელმწიფოს პარლამენტის ქუთაისში ყოფნა. ამ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნებოდა ქუთაისი, ბათუმი, ზუგდიდი, თელავი, მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ქალაქი იქნებოდა. ხო, სხვადასხვა კიდე დამატებით ხარჯს გეტყვით, ეს არის იმ შენობის შენახვის ხარჯი, რომელსაც სჭირდება ზამთარში გათბობა და ზაფხულში გაგრილება. ამ თვალსაზრისით ზაფხული გაცილებით უფრო რთულია, ვიდრე ზამთარი. რადგან როდესაც ცივა შეგიძლია ჩაიცვა დამატებით. და როცა ცხელა ვერაფერს უშვები საკუთარ თავს, თან ეს პარლამენტის შენობა არის ფაქტობრივად სათბურის მდგომარეობაში. ისე რომ ზაფხულში არის ჟურნალისტები, რომლებიც ქუთაისში ყოფილან, ალბათ კარგად იციან იმ ფოიეში შენობის გარეთ როგორი ტემპერატურაა და რამდენად კომფორტულად გრძნობს თავს ხოლმე იქ ვინც არის. ახლა მაგრამ მთავარი მიზეზი სხვა რა გახსოვთ. თქვენ ნუთვლით და ნუ ანგარიშობთ მხოლოდ პარლამენტის მიერ გაწეულ ხარჯს თბილისიდან პარლამენტში პარლამენტის წევრთა მისვლისთვის ან ცხოვრებისთვის. თქვენ გაითვალისწინეთ თუ და დაინტერესდით, რამდენი უჯდება საქართველოს მთავრობას პარლამენტის ქუთაისში ყოფნა. იმის გამო, რომ სისტემატურად მთავრობის წევრებს, მათ მოადგილეებს, დეპარტამენტების უფროსებს, რამდენად ხშირად სჭირდებათ პარლამენტში ჩასვლა ქუთაისში და ისინი უკვე იქ მათ მუდმივად არ უწევთ იქ ყოფნა, ამიტომ ისინი ბინას არ ქირაობენ და არავინ გადაუხდის მათ ამის საფასურს, მაგრამ მათ უხდიან მილიონების ხარჯებს, მათ უწევთ სამსახურს, სასტუმროში ცხოვრება. სასტუმროები კი საკმაოდ ძვირია. პლუს ტრანსპორტირების ხარჯი გავითვალისწინოთ. კითხეთ დიპლომატიურ წარმომადგენლობებს, რამდენად გაურთულდათ მათ ურთიერთობა პარლამენტთან ეს სწორედ აი ამის გამო. გაითვალისწინეთ ისიც, რომ ზოგჯერ მეტეოროლოგიური პირობების გამო ვერ ტარდება რაღაც თქვა სხდომა, რომელიც დაგეგმილი იყო პარლამენტში. და საერთოდ ეს ურთიერთობა ხელისუფლების სხვადასხვა ორგანოთა შორის იმ შემთხვევაში, რომ ეს ორგანოები განთავსებულნი არიან სხვადასხვა ადგილას, ყოველთვის და ყველგან ქმნის პრობლემას და შექმნის პრობლემას. ასეთი რამ არის უაღრესად არაეფექტური. ამიტომაც არის, რომ პრაქტიკულად ყველგან მსოფლიოში გარდა 1-2 გამონაკლისისა პარლამენტი და მთავრობა ერთი და იმავე ქალაქშია ხოლმე. ეხლა თქვენ კითხვას უპასუხებთ. ხოლმე კოლეგამ თქვა, თქვენ იყო გიორგი ვაშაძე, რომ კომუნალური ხარჯები თბილისის პარლამენტში უფრო მეტი იყო, ასევე მაჟორიტარების მინისტრიდან რაღაც თქოს მეტი და თქვა რა არის. მე როგორც ვიცი, ეს ასე არ არის. რამდენადაც ვიცი. სიმართლე გითხრათ, მე არ ამერია ხაღალდები და ეს ბუღალტერია არ შემოწმებია. მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ იმ შენობის გაგრილება რაც ჯდება ქუთაისში, ის გაცილებით მეტია, ვიდრე თბილისში არსებული შენობისა. რაც შეეხება პარლამენტის თბილისში გადმოსვლის საკითხს. მოგეხსენებათ, რომ ეს საკითხი დაკავშირებული არის კონსტიტუციაში აუცილებელ ცვლილებასთან, რომელიც ვერ მივიღეთ იმის გამო, რომ
ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა პარლამენტში არ დაუჭირეს მხარე ამ ცვლილებებს. მაშინ საკმარისი იყო 100 ხმა კონსტიტუციის ცვლილების შესატანად. ახლა აუცილებელია 113 ხმა. ასე რომ ახლა უფრო რთულია ეს საკითხი. ნახოთ, მათზეა დამოკიდებული როგორ გაგრძელდება ეს პროცესი და ისე გულზე ხელი დაიდო და ხმამაღლა თქვა ის სიმართლე, რასაც ასე ვთქვათ, ფარულად და კამერის მიღმა ამბობენ ხოლმე. რაც უკავშირდება პარლამენტის ყოფნის მიზანშეწონილობას ქუთაისში. შეიძლება ამ თემაზე კიდევ დავაზუსტებ. პარლამენტის თავმჯდომარემ დეკემბერში სხვა ესეთი განცხადება გააკეთა დეკემბრის დასაწყისში, რომ პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს მიმართა და განაცხადა, რომ საგაზაფხულო სესია ფებრუარში გაიხსნებოდა თბილისში და დაადასტურა ასევე ვიცე-სპიკერმა ზია ძიძიგურმა. მათი ეს განცხადება იმას ნიშნავს, რომ უნდა იანვარში უნდა იყოს მიღებული შესაბამისი გადაწყვეტილება პირველ-მეორე მოსვლების წინააღმდეგ შემთხვევაში სექტემბრამდე ვერ გაგმოვა ხო პარლამენტის ფუნქცია. შესაბამისად მიმდინარეობს კონსულტაციები როგორ იქნება შესაძლებელი, ამიტომ კონსულტაციები მიმდინარეობს, მეტის თქმა სამწუხაროდ არ შემიძლია. არ ვიცი. ჯერჯერობით ბოლო ინფორმაცია რაც მე მქონდა, ჯერჯერობით გაჩერებულია ეს ამ ცვლილებების შეტანის პროცესი. ნახოთ. გადაწყვეტით ვერც ასე გეტყვით და ვერც ის. ისთან? მე არაფერი ვიცი ამის თაობაზე და უპირველად გავიგე თქვენგან და ვერაფერს გეტყვით. მე გითხარით რომ პირველად თქვენგან გავიგენეთ ამის თაობაზე არაფერი ვიცი. ერთ გეტყვით რამდენადაც ვიმახსოვს ავთანდილ ბერიძე რესპუბლიკური პარტიიდან არ გაურიცხავთ ის თავად გავიდა. განსხვავებით მურმან დუმაძის. ნამდვილად არ ვიცი რა ხდება, მაგრამ თუ ვინმე იქნება ეს ავთანდილ ბერიძე თუ ნებისმიერი სხვა თანამდებობის პირი დაარღვევს კანონს ან თუნდაც დაარღვევს სამსახურებრივი ეთიკის ნორმებს. მაშინ მის მიმართ უნდა იყოს ისეთი მოქმედება, რომელიც იქნება ყველაზე უფრო მიზანშეწონილი. კანონის დარღვევა ყოველთვის უნდა დაისაჯოს და ეთიკის ნორმების დარღვევასაც სავსებით შესაძლებელია მოჰყვეს ეგრეთ წოდებული საკადრო გადაწყვეტილება. ვერაფერს ამაში ვერ ვხედავ უცნაურს. უმჯობესი იქნება თუ ყველა შეეცდება არათუ კანონის დაცვას, არამედ ყველა შეეცდება რომ არ დაარღვიოს ეთიკის ნორმებიც. ბატონო? ვერიგავ. წელიწადი მძიმე იყო. მე მგონი ამას ყველა ხედავდა. რა როგორი შიდა პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა პარლამენტის მუშაობა. მარტო კანონმდებლობის სფეროში 2000-ზე მეტი ვეტოს დაძლევა მოგვიწია. თან მათ შორის იყო ისეთი სახის ვეტოები, სადაც არანაირი რაღაცით პოლიტიკური სარჩული არ ჩანდა და
ჩანდა ვეტო ვეტოსთვის. და ამას ყველაფერს მihქონდა დრო, მihქონდა ნერვები, რაღაცა პროცესები გვიან იწყებოდა. თვითონ საკანონმდებლო პროცესთან დაკავშირებითაც არაერთის გინახავთ თქვენ რომ ეგრეთ წოდებული პროცედურული ომები ყოფილა ხოლმე პარლამენტის დარბაზში. როდესაც ხელოვნურად ჭიანურდებოდა პროცესი იმისათვის რომ ვერ მოგვესწრო თქვათ კენჭისყრა და კანონის მიღება. ბევრი რამ იყო შესაძლებელი საკანონმდებლო სფეროში. ნაწილის შეცვლა მოვახერხეთ, ნაწილისა ვერ მოვასწარი და წინ კიდევ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. მათ შორის ვერ მოვახერხეთ დაწყება, აქამდე ვერ მოვახერხეთ რომ დაგვეწყო კონსტიტუციის ახალი რედაქციის მომზადების პროცესი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგიერთი რამ შეიძლება ისე ვერ გავაკეთეთ, როგორც გვინდოდა, ან ისე არ გამოგვივიდა, როგორც გვინდოდა. მაგრამ არაერთ საკითხში გაუმჯობესდა საკანონმდებლო ბაზა და დღეს უფრო უკეთესი მდგომარეობაა, ვიდრე იყო აქამდე. უფრო რთულად იყო საქმე აღსრულების პროცესში, როცა იქ სადაც აღმასრულებელი ხელისუფლება, ანუ მთავრობა მუშაობს, ხო? ბევრი რამ არის დამოკიდებული საკანონმდებლო ბაზაზე კანონიერი შესაძლებლობას იძლევა და ასევე იმაზე თუ რამდენად კვალიფიციურად, რამდენად პროფესიულად ხორციელდება ესა თუ ის მოქმედება. ქვეყანაში ხომ ხალხი არ შეცვლილა. ხალხი ხო იგივე დარჩა, ვინც იყო 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 3 წლის წინ. ასე ერთბაშად თვისობრივი ცვლილებები ვერ ხერხდება. ეს უბრალოდ შეუძლებელია. მაგრამ აბა მივაქციოთ ყურადღება იმას, თუ რამდენჯერ გაისმოდა ხოლმე თქვენი მხრიდან. პირველ რიგში რომ აი აქ ამაში დაირღვა კანონი, აი იქ ესე დაირღვა, აი ეს უკანონო დააპატიმრეს, აი ვიღაცას ჯიბეში ჩაუდეს ნარკოტიკი, ვიღაცას ჩაუდეს იარაღი ჯიბეში. ამ 1 წლის განმავლობაში თუ გსმენიათ რამე ვინმესთვის ჯიბეში რაიმეს ჩადებისა, ესეთი უკანონოს, მე მგონი არა. თუ რაი კანონის რაღაც დარღვევაზეა საუბარი, კი, მომხდარა, მაგრამ შეუდარეთ რაოდენობრივად იმას, რაც ხდებოდა. რაც მოხდა, ისიც არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ადამიანები ხომ არ შეცვლიან. ძალიან ბევრი თანამშრომელი, ვინც იყო სამართალდაცვის სფეროში, ისევ იქ დარჩა, იმავე თანამდებობებზე, ისევ იქ მუშაობენ. ზოგი არ არღვევს ვიღაცა, არღვევს და რაოდენ განვითარებული და დემოკრატიული წმინდა იყოს ქვეყანა, ყველა ქვეყანაში შეხვდებით თქვენ კანონის დარღვევის ფაქტებს, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან. რაც უფრო ნაკლები იქნება, მით უკეთესია. მე მგონი ხედავთ რომ ვცდილობთ ეს ასე იყოს. ალბათ მომავალი წელი უფრო უკეთესი უნდა იყოს საქმე. შემდეგი კიდევ უფრო უკეთესდეს თქვენზე და ჩვენზეა დამოკიდებული ერთობლივად. თქვენ თვალები ძალიან ფართოდ გახელილი უნდა გქონდეთ, ყურები ყოველთვის მზად მოსასმენად, რომ დაინახოთ, გაიგოთ რამე ხომ არ ირღვევა და ამაზე ხვალაღლა იყოთ. და ჩვენ ვალდებულები ვართ და თქვენი უნდა მოიქცეთ ისე, რომ რომც არ გვინდოდეს რაღაცის გაკეთება, თვალის დახუჭვა რომც მოვინდომოთ, თქვენ არ უნდა მოგცეთ ამის უფლება.